Leo, it's a big argy story, Max. Man, telephone no gamo to eti ori Twitter. Mama che barda bire ko etore. Gide vitabi ke lezu gepite. Arve Twitter kanse. Kurems da. Mashin es gadat zimarona. Ara na khut es gadat zimak. Atse im dreshe tweet tsuadi da egari da. Ama me deba khol me zedzu vitore. Ro datreva. Me gemu ko kide. Erti sitqit patara bichi var. Ai 15-16 tslisa jerise. Jerry se va in garda ta his period chi var ai batara bijebe kide kho its ai Supe la perdeite, ¿verdad? Hola. Uirma kaki bazra. Sara, Germandos. Germandos tu visu era tu devoda. Oh, ich lade wart. Sie machen das. Dann müssen wir gut wetten, dass wir nicht mehr wollen. Ach, ich will nicht mehr dazu. Du hast mir gesagt, dass wir nicht mehr wollen. Ach, Leute, Jerry ist aus Kolas, da audio da. Mama, ich habe mir gut asuli. Shiraki will eben Sachen aus der Sicht, dass Horbali mag aus Kol. Mir reicht das auch. Roit schon, der ist gerade ein ganz alter Kollege. Hallo. Asuli, Mama, ich habe mir Horbali gebs. Հոն դա զիլի կվավ դա չու են ծարան։ Կարի զիլի եղ մագարի։ Հոն դա զիլուս խայի կվայի չու են չու են ուկվ։ Հոն դա այի գո մոսավալի խորբալի էր, դա մայիտանը սախշի դա կարա, դա այս սախշիրո մայիտան ամ մանքանազ Նախևարի նասիպատե դու անու պիտապիրի գո դակրել ես ուտկատրա, դա նախևարի մեշոք էպշի գո չակրելի դա իսի մոյիտանա։ Կապասոյում։ Da, am eșoc e psaikonda, Adria e jandara meșoc e bezahodene, ho, tu iți tra, naceli meșoc e bico, da. Să-ți retorc, mă rog. Rogor? Ața, liu! Andrei, mezoble biertmane sa etholul obdune, holme, am meșoc e bra, da, oela sa tau isi țicica e conda, holme, gake te boli visi icoro, arde... Arare eu, da. Arade e cargana, ta, holme. E cargana. Չու են ձի մծանեց գիչ կայք հոգայակ ակենտեղուլի մամա չի համեր շուկ եմ զետա։ Մայիտանը դացալա դա թանատք արով գուդապշուտա, իցի թրա է գուդապշուտա։ Հաղսենի պիտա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 պի
ციცე წყაროშიო გამოიარეო რომ ცოტა ჩემებარებინაო ხორბალიო და რომ ნახესო გუდაფშუტიანიაო და არ მიიღესო და უნდა გავაკეთო და ეგრე ჩავაბარო. ნუ კაი კაი ანუ ეგ თავიდან არ მიმიქცევი ამას ყურადღება მარა მე ამო მიტივტივდა რა რომ მოყვე ბოლოში. ხონა უცბად რაღაცა გამახსენდა პატარა ბიჭებს დაუზახე ჩემუბნელებ. ერთი ხო 4 5 ბიჭი შავქუჩდით. ხონა ბიჭებო თან მამაჩემი წავიდა ისე. ნა ბიჭებო მე უთხრა მამაჩემა ხორბალი მაიტანა მეთქი. ეხლა რა ჩვენ მეზობელ უთხრათ მეთქი. მანქანაზე ერთი ხუთი მეშოკი დაუდო წამო ადრე რაიონში ელიკო ეძახოდნენ მამაშა იყო. ხორბალი რომ მიუტადი ქალებ გაძლევდა ეგრე. ხორბალზე წლიდა, განა ფულზე წლიდა. ხანახა პოსლე წლიდა, მოდიოდა ხორბალი პოსლე. ხონა ერთი მანქანა ეხლა პატარა ბიჭები ვინ მოქცევა და პრავა ჩვენ არა ქონდა, არაფერი არა ქონდა და ერთი მეზობელი ყვა ჯან ზაქრო ეძახია რა. მაპატიებს ალბათ ზაქროძია. ბოდიზ გიხდი წინასწარ შეხვარშა გიქმევიო. ხო, მე ხვარშა მირქმევია. რაც იცახია კარგა ჯან ზაქროე. ხოდა მე ამ ბიჭებს უთხარი მეთქი აგე ზაქროძია უთხრათ მეთქი რომ ელიკოიდან გნაცელი. ხოდა მანქანაზე ხორბალი დაუდებთ მეთქი და წაგვაღებინებს მეთქი დაუძახით ამ ზაქროძია და ზაქროძია მე უთხარი ქალი ხო გინა მეთქი როგორ არ მინდა შეიძლება რასაო. ხოდა მეთქი ეგრეა საქმე მეთქი და კაკრასე მამაჩემი როგორ წავიდა ამ ეს ხუთი მეშოკი ხორბალი დაუდეთ მანქანაზე ჩავსხედით ეს ხუთი. მაგრამ ერთი ტომარა ერთი ქალია თუ როგორ. ხო რა ვიქ რა თუ კაი 2 კილო ჩადის თან. აჰა. ხონა წავიღე წაგვაღებინ ამ კაცმა და შავედით ამ ელიკოიდან ვეძახით ელიკო დატირთულები ვარ. ხორბალი. ხორბალი თავარ დატირთულები და
ე თვითონე შოკი ზურგზე გამიჭდე და შავედით სოყველარი აი რიგ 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 გამიჭდე შავედით შიგნითა და ელიკოითან ჰო იმა აი მე მერე ჰო და იმა კიდე ქალები გამოლალა იქიდან რა ჰო და ჩამ ე ზაქროძია ბოლო შამოიდა მე შოკი დღეში ხოლო იმა ჩვენ ზარ უნდა და მაგრამ თვალებს გადმოვრუნებული არასი ხო და შავედი და იმა ქალები გამოლალა და აბა დააწყეთ ერთიო გავსინჯო ეს ისო ხორბალიო ა თან თან უნდა გესინჯნა მაგრამ თუ გუდაფშუტი აიღო არ მოხსენდა მამაშა იყო გეგონება წესქვილი გამგეყოფილიყო ირინიგერეში გაფშული ხო აა ჩვენ იმედი გვაქვს ეხლა ხო აზე ხარ იგეთ რაზგონზე ვარ წასულები რომ ხალი გვინა დენ და უტირე აი მარა აუ არჩი მიდიცე მერე ხოლა გახსნა მეშოკი ამ ელიკომ აიგრე ხორბალი ამაიო ხელი და აიგრე გაფშნით და აუ ესაო რა მამიტანეთო ესაო რა არისო უფრო სწორედ აი კილო აქ იმასაც რა კახორი კილო ქალები რო ლაპარაკობენ ხოლმე ხო ის კახორა და ესაო შვილო რა არისო რა მამიტანეთო აქაო და მე ვთხარ ავიგე ხორბალი ანუ რავი ქალები მოგვიდა და წამოიღეთ ხორბალი მეთქი და არა ვამაი ვერ იმას ვიზამო ისე უკან წაიღეთო და ჩამოყარეთ ყურებით სუ ყველამა და ავიკიდეთ ეს ზურგზე ეს მეშოკები და მოგვაქვს უკან და რომ მოგვაქვს უკან ამ მეშოკებს წიჭკა ხო აქვს ესმის და რომ მოდივართ ქუჩაში უნდა გამოიდე უკვე ქუჩიდან და იქიდან ელიკო мама ზახარო ეგ ხორბალიო ეგ მეშოკებიო დილაიო მაჩხარელებს აი ფოთად ფოტარილიო ხოლმე იმა და ძუკა გამატარიო ხოლმე მე მიხვდი რომ мама ჩემი ხეკოდა ვიდა